სიმღერებით ვეგებები გაზაფხულს, სიმღერებით მივაცილებ ზამთარს, სიმღერებით ვამბობ გულით რაც ამსულს, სიმღერა ხომბეთ მადამანათლა. სიმღერებით დავიამე მოგონების სიარებს, დღემდე მხოლოდ სიმღერით და სიყვარულით ვიარე. და თუ ქვეყნად გაჩენა და სიარული მეწერა, ეს სიცოცხლე მისთვის ღირდა, თუნდაც ერთხელ მემღერა. ამ ცხოვრების ბეწვის კითხე სიმღერი, ავისრულე ოცნება და ფიქრები. მიყვარხართ და სიყვარულით გიმღერი, უსიმღერო თავა როგორ ვიქნები. დრო გარბის და წლები მათოს ბანდელა, ისე როგორც თეთრი თოვლის ტიპქები. ავენთები ერთგულები სანთელა, და სიმღერით მუდამ თქვენთან ვიქნები. სიმღერებით დავიამე მოგონების სიარებს, დღემდე მხოლოდ სიმღერით და სიყვარულით ვიარე. და თუ ქვეყნად გაჩენა და სიარული მეწერა, ეს სიცოცხლე მისთვის ღირდა, თუნდაც ერთხელ მემღერა. სიმღერით და სიყვარულით ვიარე. და თუ ქვეყნად გაჩენა და სიარული მეწერა, ეს სიცოცხლე მისთვის ღირდა, დღეს რომ თქვენთვის მემღერა. დიდი მადლობა, მოგესალმებით, ბატონებო და ქალბატონებო, მობრძანებულო, სტუმრებო, პატივცემულო, საზოგადოებო. რა თქმა უნდა, უღრმესი მადლობა, რომ გადადეთ თქვენი საქმეები, გამონახეთ დრო ამუდროობის ხანაში და მოახერხეთ მოსულიყავით ჩვენთან. დღეს მართლაც საიუბილეო საღამოზე, იმიტომ რომ დღეს იმღერე რამეს პროექტს შეუსრულდა ერთი წელი. მართალია ერთი წლისას არ იხტიან ხოლმე დაბადების დღეს, მაგრამ ჩვენც ესე მოგძალებულად გადავწყვიტეთ, რომ თქვენთან ერთად გვეზეიმა ჩვენი ერთი წლის თავი, ასე ვთქვათ. ერთი წლის განმავლობაში იყო, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ბედნიერი წუთი, ძალიან ბევრი საინტერესო მომენტი, ძალიან ბევრი პრობლემაც იყო, ძალიან ბევრი ხარვეზიც ჰქონდა, მაგრამ ნენელა, მე მგონი ვიხვეწებით და ჩვენი პროექტი შედის იმ ფაზაში, როცა ის უნდა გახდეს საერთო სახალხო და ჩვენ ამისკენ მივდივართ. მე პირველივე სეზონზე დავაანონსე, რომ ჩვენ აუცილებლად საზღვრებს გავაფართოვებდით, შევეცდებოდით, რომ ჩვენს შემდგომ პროექტებში ჩართულიყვნენ არა მარტო ქართველები, არამედ ყველა მსურველი, ყველა ეროვნების ადამიანი, ვისაც სურვილი ექნებოდა, ვინც მეგობრობს საქართველოსთან, ვისაც უყვარს ქართველები და ვისაც მოსმოს ჩვენი პროექტი და მონაწილეობის მიღების სურვილს გამოთქვამდა. სულ მალე ალბათ შემოგვერთებიან, ალბათ პოსტსაბჭოთა სივრცის წარმომადგენლები. მე დიდი იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში ამის. დღეს მეგობრებო, ცოტა ბევრი ადამიანი შემოგვიერთა წინა პროექტებთან შედარებით და გაიზარდა რიცხვი გამოსვლელებისა, რაც ძალიან მისასალმებელია, რომ ძალიან ბევრმა ქალბატონმა, რატომღაც სამწუხაროდ ვაჟბატონები ვერ ბედავენ სცენაზე გამოსვლას, ქალბატონები პროაქტიურობენ, ძალიან ბევრმა ქალბატონმა გამოთქვა სურვილი, რომ ჩართულიყო პროექტში და თავისი ამერიკული ოცნება, მოგზალებული ამერიკული ოცნება აესრულებინა თავისი სიმღერით პროფესიონალ სცენაზე, აქედან ამ ფორმით მოფერებოდა თავის ახლობლებს, თავის ნათესავებს, თავის მეგობრებს, რომლებიც დიდი ხანი არ უნახავთ, ზოგს ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში ყავს გაფანტული თავისი მეგობრები, ზოგი კი საქართველოში ბრძანდება, მოგეხსენებათ და უნდათ რომ რაღაცნაირად შემოქმედებითი კონტაქტი დაამყარონ ამ ადამიანებთან და თავისი სიყვარული, თავისი მონატრება სიმღერით გამოხატონ და გადასცენ. მე ახლა ბევრი ლაპარაკი თავსა შეგაწყენთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველა პროექტის, ყველა სეზონის მონაწილეს,
რომ არა ისინი ეს პროექტი არ იარსებებდა, არ შედგებოდა, ყველა იმ ადამიანს, ვინც გვერდში გვირგას და გვეხმარება, მისი შესაძლებლობაც აქვს და მისი რა ფორმითაც არ უნდა იყოს ეს გვერდში დგომა და დახმარება გამოხატული, მე სახელებს და გვარებს არ ჩამოთვლი, რადგან ძალიან დიდია არმია მთელი ჩვენი გულშემატკივრებისა, ღმერთმა გამრავლოთ, ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ და სიყვარული და სიხარული არ გამოვლიოს თქვენ ოჯახებში. ერთი ჩიქახლაკლია ხო და დავიწყოთ დღევანდელი საღამო და მე მინდა პირველივე გამოსვლელი წარმოგიდგინოთ. ქალბატონი ნანა ბახსოლიანი, რომელიც დიდი ხანი არ არის, რაც ჩამოგრძანდა ამერიკაში, მაგრამ მალევე გამოხატა სურვილი, რომ ჩვენი პროექტის მონაწილე გავხდარიყო. სიმღერა არის გაზაფხულზე და პირველი ნომერიც სწორედ ამიტომ შევარჩიეთ, რომ გაზაფხულის შემობრძანებას გილოცავთ ყველას. ბოლოს და ბოლოს გვეწვია ნიუ-იორკში გაზაფხული. გაზაფხულო და ყვავილ დანუში იღიმება ლურჯ თვალებაია, სითბო ისე შემოიჭრა გულში, თითქოს გულის კარი დამრჩაღია. ჩქარათორემ იასავნის სურნეს, დრო გადანს გაზაფხულის მიას, ციჯავუკე სიზმარივით წავა, გაზაფხულო და ყვავილ დანუში. ნანა ბახსოლიანი. დიდი მადლობა ქალბატონო ნანა, რომ გამოდგით სრული ჩვენ პროექტში მონაწილეობისათვის, გამლამაზი სიმღერისათვის. მე მინდა, მეგობრებო, სანამ გავაგრძელებ ჩვენ საღამოს, გადავავლოთ თვალი ჩვენს გამვლილ ერთ წელს და გავიხსენოთ ის მონაწილეები, ის სიმღერები, ის სიუჟეტები, რომლებიც გადიოდა აი ამ ლამაზ დარბაზში ერთი წლის განმავლობაში. Да.
გამარჯობა ჩემო მეგობრებო, მე გახლავართ დოდო ბერიძე. მე ვარ მადონა ასათიანი. მე გახლავართ მარიკა დემეტრაშვილი. მე ვარ ნაცია ლობჟანიძე. მე ვარ მარი მღებრიშვილი. მე გახლავართ ნატალია სულაშვილი. მე ეკავარ ჩახვაშვილი. მე გახლავართ ეკა გაბოთაშვილი თბილისიდან. მე ვარ ნანა კეკელიძე. მე ლილიკა ვარ. მე გახლავართ მილენა ბურდული. მე ვარ ნანიკო თინიკაშვილი. მე გახლავართ ნატა გოგინავა. მე ვარ დაგო ჩიხვაძე. ეს ბუნების კანონი ყველასათვის ვალია. ნობი ქუჩები ჩუმატმელია. სნიჟინკი на ресницах таяли и зачарованно читали мы. წელი ქონდა ძვირფასო მეგობრებო, და გპირდებით რომ მომავალი წელი კიდე უფრო მხიარული და დატვირთული იქნება საინტერესო საღამოებით, საინტერესო კონცერტებით და იმისათვის რომ თქვენთვის გახდეს ნათელი თუ როგორი პროექტი იქნება, მე ახლა მინდა სცენასთან მოვიწიო მარიამ მესხი სპეციალურად დავპატიჟე დღევანდელ კონცერტზე, რომ წარმოადგინოს სიმღერა და იცოდეთ თქვენ როგორ პროექტს ვაპირებთ. პროექტის ფარგლებში გაკეთდება საბავშვო ფოტოსესია, გაკეთდება საბავშვო კლიპი და რა თქმა უნდა ჩაიწერება საბავშვო ინტერვიუები კლიპთან თანდართული. მარიამ, გთხოვთ,
დიდი მადლობა პატარა მარიამს. არ წახვიდე მარიამ. დიდი მადლობა და გაითვალისწინეთ. აი ასე ლამაზად წარდგებიათ პატარები, რომლებსაც თქვენ თუ თქვენი მეგობრები მოიყვანენ ჩემამდე. დღეს ახლა მაისი მიდის და მაისი ასოცირდება საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან, ამიტომ შევეცადე რომ თელი საღამოს ფონი ყოფილიყო საქართველოს კადრები, თბილისი, ქუთაისი, ბათუმი, სიღნაღი და ასე შემდეგ. ასე რომ დათკბით ჩვენი საქართველოს ურებით და მეკისენაზე მინდა მოვიწვიო მადონა ასათიანი. Мак шеми парис хахачо
השם יפריס חחשו של חומי לבי אחרי ודביס מולס חרשו דמו זה גדמו מחרי מחשם יפריס חחשו דמו זה גדמו מחרי מחשם יפריס חחשו מקשמי בריס חחצ'ו מקשמי בריס חחצ'ו מדונה עשתי אני დიდი მადლობა მადონას ჩვენი პროექტის უცვლელ წევრს. ეხლა კი შემდეგი მონაწილე მინდა წარმოგიდგინოთ. მილენა ბურდული. ბათუმის სახალხო თეატრის მსახიობი ნანა კეკელიძე. იმეს და პანო მუ იმეს დორეა მუ იათი მეტრელანეს ესი აღაბინეა მუ იმეს და პანო მუ ოლა ინე თელია ო ეროტას მორო მუ ინე ფსიხე თელია
στα φινικά, εκεί που είπα πως μαράθηκα. Σαν λουλούδι ότι έκλεισα και πάει. Ξαφνικά από το τίποτα ερωτεύτηκα και τίποτα στη γη δεν με κρατάει. Είμαι στο πάνω μου, είμαι στο ρέα μου, γιατί με τρέλανες εσύ αγάπη νέα μου. Είμαι στα πάνω μου, όλα είναι τέλεια, ο έρωτας μωρό μου είναι ψυχεδέλεια. Και όλος κόσμος ξαφνικά γεμίζει χρώματα, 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 κι τη ψυχή καημένα. Είμαι στα πάνω μου, είμαι στο ρέα μου, γιατί με τρέλανες εσύ αγάπη νέα μου. Είμαι στα πάνω μου, μωρό μου είναι ψυχεδέλεια. Ξαφνικά εκεί που είπα πως μαράθηκα, σαν λουλούδι ότι έκλεισα και πάει. Ξαφνικά από το τίποτα ερωτεύτηκα και τίποτα στη γη δεν με κρατάει. Είμαι στα πάνω μου, είμαι στο ρέα μου, γιατί με τρέλανες εσύ αγάπη νέα μου. Είμαι στα πάνω μου, όλα είναι τέλεια, ο έρωτας μωρό μου είναι ψυχεδέλεια. Και όλος κόσμος ξαφνικά τρέλανες εσύ αγάπη νέα μου. Είμαι στα πάνω μου, όλα είναι τέλεια, ο έρωτας μωρό μου είναι ψυχεδέλεια. Είμαι στα πάνω μου, είμαι στο ρέα μου, γιατί με τρέλανες εσύ αγάπη νέα μου. Είμαι στα πάνω μου, όλα είναι τέλεια, ο έρωτας μωρό μου είναι ψυχεδέλεια. Λάνα Κατερίτσε! Κοάς κοίτε ახალი წარმომადგენელი, რომელიც პირველად წარდგება თქვენ წინაშე მეგობრებო, ქალბატონი ლეილა ქურციკიძე, რომელიც ხელოვნების სხვა სფეროთი იყო გატაცებული. თავის სამკაულები ხო ქალბატონო ლეილა, როგორც მე ვიცი. Იგი ჩამოგზავნდა ამერიკაში გრინ კარდით. შეიძლება მიიარ მოიარ ამერიკა დაათვალიერა. კანადაში ძანდებოდა, ბაჰამის კუნძულებზეც იყო და გადაწყვიტა რაღა დარჩა ახლა ამერიკაში რომ ავისრულო ოცნებაო და დარჩა სიმღერა ბატონო. სცენაზე და აჰა ისე აგიხდეთ ყველაფერი როგორც ქალბატონი. ლეილა მომზადდება ახლა სცენასთან და გიმღერებთ მშვენიერ გიორგი ცაბაძის სიმღერას. ფიქრებს ბედავს გული თავხედი სად გეძებო ვაირა შორს დახვედი რა იქნება შენს მახლობლად მეც ვიღო შენს ქცევაში გადარგული ხევი ხო Raik neba shes makhlobad metvikho Shens sezoshi gadarguli khelikho Tintusheni sakhe gadamegova Khera dmin dashcheni chdi
სეზონში გადარგული ხემი ხო ამას ნადროც შენს მახლობლად მეწვიხო შენს სეზონში გადარგული ხემი ხო დიდი მადლობა ქალბატონო ლეილა. ეს სიმღერა ეძღვნებოდა ქალბატონი ლეილას მეუღლეს. და გაითვალისწინეთ ქალბატონებო. და მეუღლეებიც აითრიეთ ამ საქმეში, ამ კეთილშობილურ მამულიშვილურ საქმეში. შემდეგ პროექტში აღკვირდება ქალბატონი ლეილა, რომ მეუღლესთან ერთად ლამაზ დუეტს შეასრულებს. ჩვენი შემდეგი მონაწილე ასევე ახალი დებიუტანტი ნინო მიკაბერიძე. ამ ტრედო მაგ პატარა გოგოს გულში ხორომ ჩაიხედო გადაეცი უყვარ ხარო უყვარ ხარო ძლიერ ამ შენ თვითონ როგორ უძლებ იმის თვალთაიებს მაშმო პრინდი ჩემთან ტრედო ჩემი გული საიმედო მაშმო პრინდი ჩემთან ტრედო ჩემი გული საიმედო აი ჩემი დაფარფატა ძირს და ეშვა ციდან სიხარულით მომაშურა გული გამიმშვიდა მომაძახა უყვარხარო მე ვარ შენი ბედი დაგაფრინდა საოცნებო ჩემი თეთრი მტრედი მაშმო პრინდი ჩემთან ტრედო ჩემი გული საიმედო მაშმო პრინდი ჩემთან ტრედო ჩემი გული საიმედო მაშმო პრინდი ჩემთან ტრედო ჩემი საიმედო მაშმო პრინდი ჩემთან ტრედო ჩემი გული საიმედო მაშმო პრინდი ჩემთან ტრედო ჩემი გული საიმედო ასე უთხარ ისქემია ჩემი ნა
მასალა მეგობრებო, ჩვენი დღევანდელი საღამო სურპრიზებით არის სავსე, ველოდები ახლა რამდენიმე სურპრიზი კიდე ნელა შემოგვერთებიან, მაგრამ ახლა მე მინდა წარმოგიდგინოთ ქალბატონი, რომელიც ძალიან ბევრი წლებია ამერიკაში ბრძანდება. გაიარა ურთულესი გზა ემიგრანტული ცხოვრების, რომ არ ვიცი ბინები, სასახლეები, დაამბინავა შვილები, შვილიშვილები ასე თქვა და რა დარჩა ბოლოს? დარჩა სცენაზე სიმღერა. და კიდევ ერთხელ გავი ისე აგიხდეთ ახლა როგორც ქალბატონი მარინა კურცხალია კენედი მოგზადით სცენასთან და თქვენი ლამაზი ტემბრი დაატკბეთ საზოგადოება. არაფერს მოვითხოვე რა უნდა მინდოდეს ხო შენს ნახვას მოხავს მზე მოშვიდებს მე შენი ხმა როგორ დავემდურობე როცა შენ ამ ქვეყნად ხარ შენს ნახვას მოხავს მზე მოშვიდებს მე შენი ხმა როგორ დავემდურობე შენ ამ ქვეყნად ხარ ჩემს ნახველს გავატან ქარ სიმღერას მოგიწვნიბე და ჩემ უსაყვარლეს ქარ მოგიწვნი ყოველ ჩემ შენს ნახვას მოხავს მზე მოშვიდებს მე შენი ხმა როგორ დავემდურობე როცა შენ ამ ქვეყნად ხარ შენს ნახვას მოხავს მზე შვიდებს მე შენი ხმა როგორ დავემდურობე როცა შენ ამ ქვეყნად ხარ როგორ დავემდურობე როცა შენ ამ ქვეყნად ხარ მარინა კურცხალია კენედი ძირფასო მეგობრებო ამ პროექტის იდეა, იმღერე რამის იდეა დაიბადა 2017 წელს ჰოლანდიაში, როცა მე მქონდა სოლო კონცერტი ქალაქ ჰააგაში. იქ არის ძალიან დიდი დიასპორა ქართული და ძალიან კარგი კულტურის ცენტრი, ქართული კულტურის ცენტრი, რომლის ხელმძღვანელიც გახლავთ ქალბატონი თიკა სვანიძე. და ის ეკლესიასთან ერთად ძალიან კარგად წარმართავს ამ კულტურულ ცხოვრებას და მოღვაწეობას. მე ვიმყოფებოდი 2017 წელს ჰოლანდიაში, სადაც გავაჟღერე ეს იდეა და აიტაცეს, მაგრამ ვერ განვახორციელეთ. განხორციელება ხდება შეერთებულ შტატებში ამ პროექტმა, მაგრამ დღეს სპეციალურად ჩვენი პროექტისათვის ამსტერდამიდან ჩამოფრინდა ქალბატონი
ლალი ბუთბაია, ხოთ მივესალმოთ. და სიმღერას, რომელსაც ახლა შემოგთავაზებ, დაიბადა ჰოლანდიაში, ამსტერდამში, როცა კონცერტი ჩატარდა. აკადემიურ კონცერტზე სიმღერას არამეორებინებენ, სამჯერ მომიწია ამ სიმღერის გამეორებამ. ეს იყო პრემიერა და ქალბატონი ლალი სპეციალურად ჩაოფრინდა ჰოლანდიიდან, რომ ეს სიმღერა დუეტში თქვენთვის შევასრულოთ ერთად. შეხვედრა შენი მორცხვით ვალები სიყვარულის ახსნა და ბედნიერი წამები მახსოვს როგორ ვისქეროდი არა გქონდა შენ არაფრის დარდი იმ დღის მერე ქვეყანაზე შენ ყველაზე მეტად შემიყვარდი გინან ხელე მოწვიდე თვალია მინდა შენთან შემკი არაცალია რას მოწოლებნე და რას მებუტები მოვალ ჩუმად ჩაგეხუტები გინან ხელე მოწვიდე თვალია მინდა შენთან შემკი არაცალია რას მოწოლებნე და რას მებუტები და ჩაგეხუტები ლორა უცებ გაფრინდა დაჩქნა ჩემი ვარდები დიდი მადლობა, დიდი მადლობა ეს ჩვენი დელეგაცია ჰოლანდიიდან. იქ არის ძალიან ლამაზი დიასპორა და გვაქვს გადაწყვეტილი რომ ჩვენი პროექტი წავიღოთ ჰოლანდიაში. ეს ხალხი გვიმას მიზნებს იქ ძალიან მაღალ დონეზე. გრძელდება ჩვენი საღამო და ეხლა სცენაზე მინდა მოვიწიო მაკა კერესელიძე. ვერ დავივიწყე გემო მე შენი თუ ჩები
ის გადაგივიწყე მაგრამ გულს ვერ მეურჩები თურმე შორიდან უხმოდ მოვიდა შენზე ფიქრები და ოცნება ასე უზომოდ რა ჩემი ხვარდი შენ გაოცებდა ვეტერანი ემიგრანტი მარიკა დემეტრაშვილი ჩემო მეგობრებო ჩემო საყვარელო ხალხო ძალიან ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის ჩვენი მოსმენისთვის მადლობა გოგიტას რომ ესე გვახარებს და ესე ერთად კვიფას უყელას და დღეს მინდა ჩემი სიმღერით ჩემი თბილისი გავიხსენო გაგახსენოთ ის ლამაზი დრო როცა ორერა ორერობდა და მღეროდა ესეთ ლამაზ სიმღერებს და მადლობა ბატონ ვაჟა აზარაშვილს ამისთანა ლამაზი სიმღერისათვის. Chicago's Cyril Sasser's
გაგვიგოს ვინმე მცუდად ნედავ იმას ვისაც ესმის სიყვარულის ავდაულდა ერთ სიმღერას მღერის მუდა სხვა სიმღერა აღარუნდა პატარა გოგოდა პატარა მთაწმინდა პატარა წამინდა პატარამზე დღებას აღარ გვაქცევს დაიხურა ზეცაკუდა ქუჩებს ელაპარაკება წავიდა და არ დაუნდა ფეხით მიდის გულის სორთა ფაეტონიც აღარ უნდა პატარა გოგოდა პატარა მთაწმინდა პატარა წამინდა პატარამზე მე თუ არ დღესავარ დავდივარ ქულესავარ ხვალ იქნებარ ცვიხო ამ ქვეყნად მე ზღვის დუდუგზე არ იმღერებს ცხრა ხელმწიფე მგზანოს თუნდა თუმცა კვალი აერია არ გაივლის მაინც მრუდა თბილისელი ბიჭი ქვია ისე მღერის როგორც უნდა პატარა გოგოდა პატარა მთაწმინდა პატარა წამინდა პატარამზე მე თუ არ დღესავარ დავდივარ ქონესავარ ქვეყნად მე პატარა გოგოდა პატარა მთაწმინდა პატარა წამინდა პატარამზე მე თუ არ დღესავარ დავდივარ ქონესავარ ხვალ იქნებარ ცვიყო ქვეყნად მე მარიკა დემეტრაშვილი, ჩვენი ერთგული და უღალატო თანამშრომელი ამ პროექტის. ძვირფასო მეგობრებო, კიდევ ერთი ლამაზი ქალბატონი მინდა ახლა წარმოადგინოთ თქვენ წინაშე. დღეს ის ქალბატონი გახლავთ იუბილარი. დაკო ჩიხლაძე, მივესალმოთ. რომ ხარ ზღაპარი რა არ მიამბეს ის კრისტალებმა სადაც გაივლი შენი გზა კვალი მუშების თოვლით დაიფარება მე უნდა გძებნო მე უნდა გბოვო თუმ წინდა ღმითგეც მთელი საცუთრო როგორ მე უნდა დაგიმარტოვო როგორ მე უნდა დაგისაკუთრო ძიდან შენთვის დავეშვი შენთვის უნდა ხარობდე რომ შენს ბაღჭა ბაღებში მოძანძარობდე რაშენ როცა გაქცევალო არ მოვითხო დანდობას უნდა შეგანაცვალო
ვარსტვენით შემკრთალი შველი და ბალახივით მომაქვს ლექსები ძმენა მაქვს შენი დობა მაქვს შენი გულში გიკრავდა გეალერსები შენ რომ არ იყო წვარ იქნება შენ რომ არ ხავდე ხსნარი იქნება წარსული ჩემი სიმღერასავით გულიდან გულში არ გადიბრება ზიდან შენთვის დავეშვი შენთვის უნდა ვხარობდე რომ შენს ბაღჩაბაღებში წყაროდ მოწამს გაროდე დაშველო წაგახსვალო არ მოვითხო დანდობას უნდა შენ დანაცვალო დიდი მადლობა დაკო. მეცბა მოქცეს ძალიან ბევრი წლები შენს ლამაზ ოჯახთან ერთად გაერთიანებულიყავი და გემღეროს და გემღეროს მთელი შენი ცხოვრების მანძილზე. დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი პროექტის მონაწილე და ჩვენი ერთგული თანამშრომელი. ქალბატონი, რომელიც 40 წლის შემდეგ კი არ იზრდება, პირიქით პატარავდება. ეხლა თქვენ ყველა ნახავთ როგორ ცეცხლს დაართებს ის სცენაზე და მიხვდებით. ქალბატონი ნატალია სულაშვილი. ერთად ვიყოთ ბედნიერი, დარდი მანდები, არი დარდო, არი
შემდეგი მონაწილეც ასევე ცეცხლოვანი მრავალ ჭირნახული რა თქმა უნდა ახლა წვანე ხალიჩები მოფენილი არავინ არ ჩამოსულა ამერიკაში თვითონ რას გარდა როგორც მოგახსენეთ ზემოთ ბევრი გაჭირება გამოიარა მაგრამ დღეს უკვე ლამაზი წარმომადგენელია ჩვენი ემიგრაციის უკვე ელგერება ასე ვთქვათ კლათარა მაგრამ ყოველ შემთხვევაში უკვე ნიშნები არის სიმღერის ხალისის ასე რომ მე დიდი სიყვარულით მინდა მომიწიო სენასთან ადამიანი რომელმაც სულახახანს დააქორწინა შვილი მართალია საქართველოს თვითონ ვერ დაესწრო მაგრამ გახდა დედა მთილი მალე ბებია გახდება მაგრამ რო შეხედოთ პატარა 17 წლის გოგოსაკავს მარი მღებრიშვილი სენასთან ციცვლის ნახე როგორი ადღეს ცადა ისმის ჩუმი ნაბიჯების ხმა მე ვიცი რომ ოქროს ფერნა ბირთა შემიცდი მე ვიცი ახლა დროა აღარ დაღემალო ჩემს თავს და დროა ყველაფერი აგიხსნა მე მოვა იმ ოქროს ფერნა ბირთან მე მოვა სვაღელავს ზეგი მისტალღებში ელავს სადას ფერა ალბათ სიყვარულის ქარმა დაუბერა სვაღელავს სვაღელავს ახლა სულ ერთი ამჯერა თუ არ მჯერა სვას ვერ დავატანე ვერა ეს სიმღერა სვაღელავს შემიცდი ნახე როგორია დღეს ხვა და ისმის შენი ნაბიჯების ხმა მე ვიცი რომ ქვიშია ნაბირთან შემიცდი მე ვიცი ახლა დროა აღარ დავემალო ჩემს თავს და დროა ყველაფერი აგიხსნა მე მოვა იმ ოქროს ფერ ნაბირთან მემოვა სვაღელავს ზეგი მისტალღებში ელავს სადას ფერა ალბათ სიყვარულის ქარმა დაუბერა სვაღელავს სვაღელავს ახლა სულ ერთი ამჯერა თუ არ მჯერა სულს ვერ დავატანე ვერა ეს სიმღერა სვაღელავს ბატონებო, როგორც გითხარით, სურპრიზები გვევლინება მეთქი, სურპრიზების საღამოა და აი ახლა ერთი სურპრიზი შემოგვერთდა. ჩვენთან ერთად არის რა თქმა უნდა, ვინც არის ის ინფორმაცია მინდა მოგაცნოთ, რომ უკვე
ნიუ-იორკში გვაქვს პირველი ქართული რადიო. ამ რადიოს დამფუძნებელი, მამამთავარი და შემოქმედი ადამიანი ბატონი ნიკო ნადირაშვილი დღეს მზადდება ჩვენთან ერთად. მე მინდა მივესალმა ბატონ ნიკოს, გადავწერ ყველა თქვენთაგანის და ყველა ემიგრანტის სახელით უდიდესი მადლობა, რომ ის აკეთებს ძალიან კარგ ქართულ საქმეს, ძალიან მამორიშვილურ საქმეს. ძალიან ბევრი გადაცემა დაიწყო ახლა ლაუნჯეში, რომელიც ჩვენს ემიგრაციას ძალიან წაადგება. ძალიან ბევრი ადამიანი აქ სიცრუის მსხვერპლი ხდება ხოლმე. ახლა დაიწყო იურიდიული გადაცემები, სადაც ყველა კითხვაზე პირდაპირ ეთერში პასუხს გაგცემენ კვალიფიციური იურისტები. ყველა ხელოვანი ადამიანი ბატონ ნიკოსთან გზახსნილია, რომ მიბრძანდეს და თავისი გულის ტკივილი, თავისი გულის ნადები, თავისი შემოქმედება წარმოაჩინოს და ფართო საზოგადოებას გააცნოს. და სულ მალე კიდევ გავკაცნიერდები და ვიტყვი, რომ ტელევიზიაც გაიხსნება და გვექნება ემიგრაციას ჩვენი ტელევიზია, რომელსაც ექნება კავშირი რამდენიმე ტელევიზიასთან და ჩვენი გადაცემები გავა საქართველოში, რომ ხმა ღვთისა და ხმა ერისა ჩვენი ემიგრაციისა გაიგოს ჩვენმა მშობლიურმა საქართველომ და გაიგოს მთელმა საემიგრაციო. ამ ყველაფერში ძალიან დიდი ღვაწლი და წვლილი მიუძღვის ბატონ ნიკო ნადირაშვილს და არ შეიძლება, რომ ამას აპლოდისმენტები არ მიუძღვნა და არ დავაფასო. თქვენ ყველას მივესალმოთ, ბატონი ნიკო ნადირაშვილი! მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ქალბატონებო და ბატონებო. მე პირველად გახლავარ თამისთან ლამაზ ღონისძიებაზე, რომელსაც მართავს ხოლმე ბატონი გოგიტა, და ეხლა დამებადა ერთი პატარა აზრი და მინდა თქვენს თანდასწრებით ვთხოვ ბატონ გოგიტას, რომ აი ეს ყველა გამომსვლელი, რომელიც დღეს ვიხილეთ აქ სცენაზე, ორშაბათს რადიო საუნჯე იწვევს ყველას ერთად და პირდაპირ ეთერში იგივე განმეორდება და უფრო დიდ დროს დაუთმობთ იქ კიდევ. ეხლა რაც იყვით ვერ გითხარით, პატარა სალაგურით მოგახსენებთ.
დიდი მადლობა, მერტო დაგლოცოთ. დიდი მადლობა ნიკო ნადირაშვილს, დიდი მადლობა რომ ინარჩუნებს ამ ქართულ სულს და მომავალ თაობას გადასცემს ნიკოს ხავს ძალიან ბევრი მოსავლე, ძალიან ბევრი პატარა ქართველი, რომელიც აქ დაიბადა და ამ ქართულ სულს და ქართულ ჟღერადობას დებს ამ პატარებში. ეს ყველაზე დიდი დამსახურება ალბათ ეს არის ხელოვანისა, როცა ის ფიქრობს ქართული სულის შენარჩუნებაზე ემიგრაციაში. დიდი მადლობა ბატონო ნიკო თქვენი მოღვაწეობისათვის და დიდი მადლობა იმ დიდი საქმეებისათვის, რომელსაც თქვენ აკეთებთ და გააკეთებთ და პერსპექტივაში გოლოდება კიდევ. გაიხარეთ ჩვენი პროექტის აღმოჩენა და პროექტის ბრილიანტი. თქვენ არავინ არ ისნობთ ამ პატარა გოგოს, პატარას წლოვანებით, მაგრამ შემოქმედები ძალიან დიდს და სულ მალე ეს გოგონა ქალბატონი თავის ძალიან მაგარ სიტყვას იტყვის ამერიკაში. ამაში მე ვარ პასუხისგებელი. მარიამ კაკაურიძე! სამდე ვიამაგო და დიდი მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ მართლა ქართველია, მართლა ადამიანია და მართლა აი ის რაღაცეები, რაც ჩვენ ბავშვობაში ოცნებად ჰქონდა აგვისრულა, ხალხი სცენაზე დააყენა,
ეს განა იმიტომ მარტო ვიღაცებმა თქვენსო ბიზნესისთვისო იმისთვის არა ხალხო ამას ძალიან დიდი ძალა უნდა ძალიან დიდი ნიჭი უნდა და ძალიან დიდი სიყვარული უნდა და დიდება ამ ადამიანს და მართლა აი სისხლით ხორცამდე ვიამაგები რომ ესეთი ქართული ნაღდი და სულიერი საქმე გააკეთა ბევრი მომღერალია ბევრი რაღაცა ისეთებია მარა ის არ გაუკეთებია რომ აი ეს რიგითში ეძებნა გენიები მართლა გენიები ხართ გოგოებო განა იმიტომ რომ თქვენ პირობები არ შეგექმნათ აი გოგიტამ შეგექმნათ ეს პირობები და გოგიტა ის ადამიანი რომელმაც ღმერთმა ამოარჩია რა ნუ რავინ შემედავება იმაში რომ გოგიტას აქვს რაღაცა ღვთის მადლი რასაც ყველა ქართველს მოახმარს ან სიმღერაში, ან დროს გატარებაში, ან სიყვარულში და ან მომავალში. გაიხარე, გოგიტა ძალიან კაი ადამიანი ხარ და მიყვარ ხარ. ნინო ბორძაძე იყო თქვენს წინაშე დღევანდელი იუბილარი. დასრულდა ჩვენი იმღერე რამე მეოთხე სეზონი. მე მინდა კიდევ ერთხელ ყველას დიდი მადლობა გადაგიხადოთ. ყველა მონაწილეს. ყველა იმ ადამიანს, ვინც გამოხატა სურვილი რომ ყოფილიყო ჩვენი პროექტის მონაწილე და თავისი მოგზალებული შემოქმედებით პატივიეცა თავისი ახლობლებისათვის, მეგობრებისათვის. მე კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო ჩემო მეგობრებო, რომ ეს არ არის კონკურსი. ეს არ არის პროფესიონალების პროექტი. პროფესიონალებს ყოველთვის აქვთ ასპარეზი, იმიტომ რომ მათ იწვევენ ხან იქ, ხან აქ, მაგრამ რა დააშავა იმ ადამიანმა, რომელსაც აქვს სმენა, რომელსაც აქვს სურვილი, რომ იმღეროს, მაგრამ ამისათვის არ აქვს ასპარეზი. სწორედ ეს პროექტი ემსახურება ამ ადამიანების სურვილების ასრულებას, ამიტომ ყველას მოგიწოდებ. თუ სადმე გულის სიღრმეში რაღაცა გრმით, რაღაცა გაწვალებთ, გინდათ ზნობთ. სულ ცოტა სმენა, ცოტა რითმის გზნობა და დანარჩენი მე მომანდეთ და ყველაფერი კარგად იქნება.